მე გარდა ეგისასაქში ვარ. სწორად არ თქვი? მე ხოდაშენი რუბრიკა მიყვარს ძალიან. გოგოებო და ბიჭო რომ ისა რა ქვია. ვინაიდან ჩვენ გადავწყვიტეთ რომ პირველ ბლოკში 12 ეტლით მოგვიარე 12 ზოდიაქო და ამისათვის სიური ეტლით მო ამ სიტყვას ნუ გამომიტო სიური ლამზირა ეტლით მოგვიარა ეთერი ეთერი და მოვიწვიეთ ამისათვის რა ვიცი მე დიმიტრი კი ასტრონავტს ეძახის მაგრამ ჩემი აზრით სუპერ პროფესიონალი მე ვიძახე ასტრონავტი ხომ მოვიდა ბოლოს ასტრონავტი ბატონი არსენი აქ ზილის დღე ვიძახეთ მაგრამ ყოფილა ზილის დღებაია ხო ეხა კიდე რაღაც დავიჩევი და რომ უნდა თქვა რომ შესაძაც ჩვენს სტუმარს ჩვენი პროდიუსერი შეეხმიანა ამ თემასთან დაკავშირებით უსიმართლო უნდა თქვა რომ ძალიან სკეპტიკურად ვიყავით განწყობილი რომ ხა ასაკის და მიხედვით ზოდიაქოს ნიშნებს რა დიდი რამნიშნულობა უნდა კონდეს ხო მაგრამ აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი ყოფილი სასაუბრო აღმოჩნდა ის რომ მე რაც დავიბად ერთი და იმავე ზოდიაქოსი ვარ მაგრამ ძალიან კეთრად შემეცვალა რაღაცა ხასიათის თვისებები რაღაც 12 წელიწადში ერთხელ ეს ყველაფერი ძალიან იცვლება. ეს აღმოჩნდა რო? და აღმოჩნდა კიდევ ის მე თვითონ. თუ გარშემო მოყოფები გეუბნები. არა მე თვითონ. აღმოჩნდა ის რომ ყოველთვის ძალიან გვაინტერესებს რას გეტყვის ხოლმე ბატონი მიხეილი და ეს დადასტურდა იმითაც რომ რაც მოვიდა იმის მერე ამოსუნთქვის საშუალება. არ მოგვიცით ვაყრიდით და ვაყრიდით შეკითხვებს. ანუ მიხეილ საგარელი. მიგე მიხეილ საგარელი. ჩვენი ასტროლოგი. მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მოგესალმებით. მოგესალმებით. ისე უნდა ჩაუმეთვალა მორიელი, ქალწული, ვერცკული, ლომი და ტყუპი. სასწორი. გამარჯობა. ალე აფარაშინი ლომი გეთაქვა. ლომი. თქვენ რა ძეთეს ფიქრს ხართ? თქვენ ჩვენს ვიცოდეთ. კურო წანდებით. კურო? აა ესე იგი მე რო კარგად ნაცნობი. აა მე რო ხა საგრიმეროში კუროს გადავარ, არც შეიმჩნია. ნუ ერთადერთი ის დავასკვენით რომ მე და თქვენ მეუღლე ცოლქმარი ვერ ვიქნებოდით, თორე დანარჩენი. ცოლქმარი არა, მაგრამ სამაგიეროდ მინდა გითხრა რომ კურო მორიელის დუეტი ძალიან კარგი მეგობარია. მეგობრობაში ძალიან კარგები არიან, კი ძალიან ერთგულები და ორივე ძალიან დიდ პატივს სცემს ერთგულებას და აქვს ეს უნარი. იცით რა მინდა გითხოთ? აი სულ ვისაც ჯერა ვინც ამას აქცევს ყურადღებას, თქვა რომ ადამიანები წვილდებიან, ყოველთვის ვიღაცა არის ესეთი, ვინც იკითხავს, რომ თქვენ ანუ შესაბამები თუ როგორ გასწავლები ხმარო, მოკლედ ერთმანეთს და თქვენი ზოდიაქოები უხდებიან თუ არა ერთმანეთს. თქვათ უხდებიან. აღმოჩნდება რომ რაღაც ასაკის მერე თურმე არ უხდებიან. და რა ვქნათ ახლა? როგორ ავეწყოთ ზოდი? თავიდან გავხდეთ, არ არის ცუდია. ეხლა წარმოიდგინე რომ აი მიშა დგას და რო კითხულობს ხოლმე მოძღვარი რომ აბა ვინმე ხوარი წინააღმდეგი ეხლა თქვას და უცებ მიშორ რომ აი ესენი ჰოროსკოპით ერთმანეთს არ ეწყობიან და 40 წლის მერე ან 50 წლის მე გაგამთხილეთ ბატონო და ფასატშობის მინდა გითხრა რომ დაშორება მოხდება იმ შემთხვევაში თუ ზოდიაქოს ნიშნებით ვირჩევ ხოლმე პარტნიორებს თუ პირადი ჰოროსკოპით კეთდება დაშორება არ მოხდება იაპონიაში ხოთ შორის აუცილებლა წვილები მიდიან პირად ჰოროსკოპის შესადგენად ასტროლოგთან წინ და წინ რატო ასტროლოგი აძლევს სრულ ინფორმაციას და არა იმას მარტო როგორი წყობა აქვთ მათ და რამდენად შესაძლებელია ურთიერთობა იმასაც აფრთხილებს რა პერიოდებში შეიძლება ცოტა დაიძაბოს სიტუაცია. ოღონდ ჯერ სიყვარული უნდა იყოს. ეს და ეს პირველი ამაზე აღარ ვლაპარაკობ ეს პირველი და უმთავრესი ამის შემდგომ ვამბობ ხო ეტაპი. უფრო მეტიც ის ეკითხება სად იცხოვრებთ? შობლებთან თუ არა? თუ შობლებთან მათი ჰოროსკოპი კეთდება, ედება თქვენს ჰოროსკოპს პლანეტარული წყობა, აქედან გეუბნებათ. აქედან გეუბნებათ, ესე იგი, როდის არის რომელ მოსახვევში, რომელ თვეში მოსაოდნელი დაძაბვა ვისთან, მამამთილთან, სიდეთრთან, შემდგომ ესე იგი გაფრთხილებ წინ და წინ პრინციპით ვის გაფრთხილებულია შეერაგდე. ანუ ამ პერიოდში ყავით ფრთხილად. მოდით აქ, აი აქ ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება შეიქმნას პრობლემა. გაატარეთ კომპრომისი, იპოვეთ და ამით გვერდია უარეთ ხო ამ წახნაგს. ჩვენს წადით მოცულ ჰარმონიული ოჯახებია გაცილებით და თქვენიც საერთოდ აღმოსავლეთში ხო ოჯახი არის
თავარი საწფისი. ყველგან არის აღმოსავლეთის ქვეყნებში პირველი არის ოჯახი და ამაზე არის დაფუძნებული ქვეყნის სიძლიერე. ბატონო, 40-50 ასაკში ხდება საყვარლის გაჩენა, ტრავები, რაღაც ავარიები, ეს რა საიდან იცი გეთავები? ეჩემ მომზადეთ აქ. კი, მე ვიცი, იმიტომ რომ მე ჩემს გარშემო ნამდვილად მე და ჩემი მეუღლე დავრჩით. გონი რატოცკი მაინც რა აჰა ეჩები დაიბადა და რატო ხდება ეს ბეზდება ხალხს ერთმანეთ თუ რაღაც ზევიდან არის ამბავი თუ როგორ ჩვენ საერთოდ კოსმოსის შველები კოსმოსის შველები გვაქვს და გვინდა არ გვინდა პლანეტარული ზეგავლენა ძალიან ძლიერი ენერგო მუხტია რომელიც ზეგავლენას ახდენს ხო ახლა დიმა შენ იცი კარგად 80% შენი სხეული სითხეა ახლა წარმოიდგინე თვარი რომელიც ატრიალებს ოკეანეებს ზღვებს არ მოქმედებს შენს სითხეზე შენს ორგანიზმზე შენს მეტაბოლურ პროცესებზე და ემოციურ მდგომარეობაზე ძალიან მოქმედებს ამიტომ ნაკლები წყალი დავლიო თუ არ მოქმედო სპირიქით უნდა ველი წყალი დავლიო ძალიან უცნობელია მაგრამ ზეგავლენას ახდენს ამიტომ 40 წელი ძალიან სეროზულია პლანეტა ურანი რომელიც მართავს მერწყულს კვეთა შორის აქ ერთრულ ბრუნს ასრულებს და იწყება მეორე ეტაპი ადამიანის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც მას სეროზულად კოსმოსი მოთხოვს უკვე უწყობს კოსმურ გამოცდებს და უწყობს გარკვეულ გამოცდებს. სასწაულს ჩვენს მინდა გითხრა რომ არის საგამოცდო წლები ყველა ადამიანისთვის ზოდიაქოს ნიშნის და მიხედვით. ანუ კოსმურ გამოცდებს ვავარებთ პირველად 16-18 წლის შუალედში. ყველა ნიშანი. ყველა ნიშანი. შემდეგ 26-დან 28 წლამდე, 36-დან 38 წლამდე, 10 წელიწადში ერთხელ, მათ შორის 46-დან 48 წლამდე, 10 წელიწადი მივუმატეთ 46-დან 48 წლამდე და ასე შემდგომ. ამის გარდა არის საშუალედო საგამოცდო კარმული წლები 21 წლის ასაკი. 29-30 წლის შუალედი, 41-42 წლის შუალედი, 45 წელი, 51-52 წლის შუალედი, 54-63, ეხლა ვიგი პასუხად მაგაზე. ესე იგი, თუ კი ადამიანი ამ წლებში აუცილებლად შენიღებ რაღაც კოსმურ გამოცდებს, გადიხარ ხო? ან გადიხარ კარგად და იღებ რაღაც საჩუქარ შეიძლება მანქანა იყიდო შეიძლება კარგი ოჯახი შექმნა შეიძლება სამსახური იპოვო ან პირიქით შენ ისჯები ეს სიგნალია სამყაროდან რომელიც გაგხსიდლებს გიმდიმა არასწორი სულიერი ევოლუციური გზით მიდიხარ დროზე შეცვალე შენი მსოფლმხედველობა უარყოფითი ხასიათის შტრიხები სავსებით შესაძლებელია ზოგიერთი მეგობარი შეიძლება უნდა გამოვარდეს შენი დაუშვა წრიდან რომელიც ხელს უშლის შენს ევოლუციურ გზას ხო ანუ შენ უნდა დაფიქრდე რა შეა საქმე რატო დაისაჯე ხო თუ ადამიანი ამას არაკეთებს, რაც არ უნდა გენიოსი იყოს, დიდი პრობლემები ექნება. სხვა შორის მე მინდა გითხრათ რამდენიმე მაგალითი. აი თუ ვინაც 26 წლიდან ავიწყოთ. გიორგი სანაია, რომელიც მე გავაფრთხილე ერთ წლით ადრე, გარდაცვალებამდე. შემდგომ, გურამ ჩეულიშვილი. გავაფრთხილეთ რაზე? გავაფრთხილე, რომ პოლიტიკური გადაცემების წაყვანა მისთვის კატეგორიულად იკრძალებოდა. ეს იყო მისთვის დამღუპველი. შემდგომ, 27 წელი. მიხეილ ლერმონტოვი, სერგეი სენინი, ლორდ ბაირონი, نيكოლოს ბარათაშვილი, ჯიმი ჰენდრიქსი, ჯიმ მორისონი მუსიკოსები. 26 წელი ლელა სეკარულიძე, რომელიც ასე ერთი წლით ადრე გავაფრთხილე აგვისტოს თვესთან დაკავშირებით ხიფათზე და ცეცხლთან დაკავშირებულ ხიფათზე მათ შორის. შემდგომ აქ ავიღოთ კიდევ პრინცესა დაიანა, ჟერარ ფილიპი, მერლინ მონრო, სახიობები, ტულუზ ლოტრეკი მოდელიანი ხატრები. 27 წელი. არა, და ეს არის სუეს კარმული გამოცდების პერიოდებია, როდესაც სამყარო მათი გენიოსობის მიუხედავად კოსმიური მისიის შეუსრულებლობის გამო წაიყვანა ისინი საერთოდ ამ ქვეყნიდან, მოაშორა, დასაჯა. 27 წელი. 27 წლის გარდაიცვალა მაიაკოვსკი, მოცარტი. პუშკინი, მაიაკოვსკი, ვან გოგი, მოცარტი, რაფაელი. და რით ისჯებოდნენ ეს გენიოსები? თუ ამოწურეს თავი და ამიტომ შესაძლებელია. ისინი არასრულებდნენ თავის კოსმურ მისიას, პუშკინი იყო არნახულად. მოცარტმა რა ბეტი დაგაკეთა. არა, რა სხვა რა გააკეთოს. მარტო ის ყარ არის გენი. კოსმური მუსიკაში შეკეთება დაგვიტოვა. მისმინე ეს გენიოსობა სამყარო მისცა. ის მისი არაფერი არ იყო იქ. სამყარო მოგცა, მაგრამ აუცილებელი იყო კიდევ სხვა თვისებების განვითარება, რომელიც ადამიანმა არ განავითარა დაკმაყოფილ და იმით რაც აქვს. ძალიან ხშირად მოდის ჩემთან გენიალური ადამიანი, ძალიან ტკბილი, კარგი ხასიათის პატრონი და სულ არის დაჩაგრო მძიმე მდგომარეობაში და სულ მეკითხებიან რატო? კოსმოსისთვის რა უფრო მნიშვნელოვანია, მოცარტ ზუსტად მიიღო ის სიგნალი და დაეწერა ის გენიოსობა თუ ცოლისთვის არეღალატათო მამასთვის არეწერა? არც ერთი და არც მეორე. მას აქვს თავისი კოსმეური მომისმენი. თქვენ ხო არის მოცარტი რა თვისებებით იყო? ერთი, განვითარო აზრი.
ადამიანს საკ კოსმეური მისია. სადაც შედის? არა მარტო პროფესიული სფერო, არამედ ხასიათის აუცილებელი თვისებების გამოვლენა და ზოგიერთ თვისების დათრგუნვა და მოშორება, რადგან ისინი ხელს უშლიან სულის ევოლუციურ ზრდას. თუ შენ რაც არ უნდა გენიოსი იყო, ამ პროგრამას არ ასრულებ, ესე იგი შენ ვერ გაეგერისთვის მოგიყვანეს ამ ცხოვრებაში და მაშინ დაჟდეს მექანიზმი. მაყურებლის კითხვა, თხის ქავარო, ტყუპი არიო, მეუღლეო, დაცვიდითო, მაგრამ ძალიან მიზიდულობა გვაქვს ერთმანეთის მიმართო და ეს შეიძლება რომ აი ბრალი იყოს. შეიძლება იყოს, მაგრამ გაუჭერდება ფსიქოტიპიდან გამომდინარე თხისკა ძალიან სეროზული დამოკიდებულების არის ნებისმიერი საკითხისადმი. ტყუპები უფრო კარაფშუტა ნიშანია, რომელსაც აქვს სულ გამუდმებით 3 და 4 იდეა ერთად მოსული და თვითონ არ იცის რა უნდა. ამიტომ მათ შორის არის პრობლემა, თუ ისინი ისწავლიან, აი მაგალითად, აი გეტყვით, თუ ისინი ისწავლიან კომპრომისს, ორივე მხარე და არა ერთი, რასაკვირველია, მაშინ ცალკარა გვექნება. აი ერთ-ერთი კოსმიური მისია მაგალითად ადამიანის, უნდა ისწავლონ ურთიერთ კომპრომისი დათმობა. ხო, თავის უარყოფითი თვისებების მიმართ ცოტა უფრო მობიერი დამოკიდებულება. ზოგადად რომ ესე იკასობრიობა მეგრე ის კონფლიქტები არ იქნება. რასაკვირველია, ამ შემთხვევაში ეს მომენტია, თორე კომპრომისი მაგალითად მერწყულს შენ არ ჭირდება სასურთან. თქვენ ისე რაც იმდენად ბიოლოგიურად მსგავსნი ხართ, რომ აქ ნაკლები საჭირო არ არის ესეთი კომპრომისები საჭირო. მე ასე ძუთან არ მაქვს ისა მაგის პრობლემები ზოგადად უცეათობის. ეს უბრალოდ კარგი ხასიათის პატრონია და აქედან გამომდინარე უადვილდება ყველა სურთი. ბატონო, ამას მიგვიწერე ხელში. სწორია თუ არა მაგალითად, რასაც მე ვგრძნობ საკუთარ თავში და ალბათ ჩემი მეგობრებიც გრძნობენ, რომ ხასიათის თვისებები, ის ხასიათის თვისებები, რომელიც ზოგადად ჩვენი ზოდიაქოს ნიშნისთვის დამახასიათებელია და ვპოულობთ საკუთარ თავში, ხო? ხო აქვს რაღაცა ნიშანი, ის ზოგადი მახასიათებელი, რომელსაც ვპოულობთ ან არ პოულობთ? პოულობთ, მაგრამ ასაკთან ერთად 40-ის, 50-ის შემდეგ იცვლება ეს ჩვენი პაკეტი, ესე ვთქვათ, ხო? ხო, ხო, მთლიანად აი პაკეტი, რაღაცა პრინციპები, დამოკიდებულებების გამოვლენები. ეს მოიარეს კითხვა, მინდა გითხრათ, საინტერესო როგორც ყოველთვის. ესე იგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ასაკი რასაკვირველზე გავლენას ახდენს, იმიტომ რომ დიდ გამოცდილებას იძენ. ეს გამოცდილება გაძლევს საშუალებას კორექტირებას შეიტანოს შენ ცხოვრებაში და რაზეც დაიწყეთ საუბარი, პლანეტა ურანი 40 წლიდან ცოლის ადამიანში გარკვეულ სოფხედელობას და ითხოვს მისგან გაცილებით უფრო სეროზულ დამოკიდებულებას იმ საკითხებისადმი, რომელიც აქამდე მისთვის იყო ნაკლებად მნიშვნელოვანი. ამიტომ რასაკვირველია, ხშირად არის 40 წლის მერე ოჯახის შექმნა გაცილებით სტაბილურ ელფერს გვაძლევს. ხო? აი ეს არის მიზეზი. მაგრამ ის რომ დაუშვათ 40 წლის მერეც არის პრობლემები, ეს ფაქტია. ეხლა მაგალითად 41-42 წლის მონაკვეთი ძალიან რთული პერიოდია. ზურაბ ჟვანია, ქაქუცა ჩოლოყაშვილი, კომპოზიტორი მოდესტ მსორსკი, ოპერის გენი ენრიკო კარუზო, როკერმოლის მეფე ელვის პრესლი, წაიყვანა სამყარო მანდროს. რატო? მათ მაინც ვერ გაიგეს, ელვის პრესლი ბოლომდე ლოთობდა და ბოლომდე ნარკომანი იყო, ხო? მიუხედავად იმისა, რომ გენიალური რაღაცა მიეცა, მაგრამ წავიდა სულ ხო აღვირახსნილობის გზით. ზურაბ ჟვანია თავის დროზე ცხონებული, სხვა შეიძლება მინდა გითხრათ, რომ ქონდა მე გაფრთხილება ნანუკა ხაზარაძესთან, თუ გეკნებათ როდის მე ინტერვიუ კითხეთ. ერთი წლით ადრე ნანუკა ხაზარაძის გადაცემაში რადიოში მე ნანიკო, ხო, ნანიკო, ხო, ხო, ბოდიშ ვიხდი. ხო, მე გავაფრთხილე მაშინ, რომ ძალიან დიდი ხიფათი ექნება ზურაბ ჟვანიას, იმიტომ რომ სეროზული პრობლემებია კარმული. რა კი ასეთ საკითხებზე თქვენ თვითონ შეტოპეთ, ასე ვთქვა, დღეს რას ხედავთ? აი შეუძლებელია, ისეთი აქტუალურია დღეს ისეთი მიმდინარე მოვლენები. ყველაფერი მიდის ისე, როგორც მიდიოდა. მე წლის დასაწყისში აღნიშნე, რომ ნოემბერი აქ მარს პლუტონის შეერთება თხისკა ზოდიაქოში და ეს ზოდიაქო მართავს идеологиас, ანუ პოლიტიკას. მარს პლუტონი ორი ბოროტი პლანეტაა და მათ ერთად შეერთება идеოლოგიის ნიშანში ნიშნავს აუცილებლად პოლიტიკოსებს შეექმნებათ სეროზული პრობლემები და აღნიშნე, რომ ბევრი მათგანი დატოვებს თავის თანამდებობას. ეს საერთო ჯამში ქვეყნისთვის კარგია, თუმცა ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ქვეყანას დაუშვათ მოიყვანს ახალ კადრებს და უფრო შეიძლება პროფესიონალურ და საინტერესო კადრებს და იგივე მართველი ჯგუფი უფრო მეტად გაიწმინდება ზოგიერთი დაუშვათ სხვა ადამიანებისგან, რომლებიც
არის გარკვეულწილად უშლიან კიდეც ხელს მართლობას მეორე მხრივ ცუდი ამიტომ ეს პროცესი ამოხრუჭებს საერთო იგივე ეკონომიკურ თუნებად განვითარებას ქვეყნის ამიტომ დამოხრუჭების მომენტიც არის მაგრამ გარკვეული განწმენდი პროცედურაც არის შემდგომი მე კიდევ ხომ მიდავნიშნო საქართველოს რეალური აღორძინების პროცესები თვალშისაცემი გახდება ხო 2016 წლიდან და რეალურად ჩვენ ვიგზნობ თავს უკვე ეკონომიკურად წელში გამართ თუნდგომარეობაში 2020 წლიდან იქამდე მოდით ახლა რაც არ უნდა ჩვენ ვილაპარაკოთ ხო არა შემოკარგებო ახლა 25 წელია ქვეყანას ვანგრევთ ხო თქვენ ახლა არ გინდათ რომ 5 წელი მაინც გავიდეს იმისთვის რომ ქვეყანა იგრძნოს რაღაცა დადებითი შეუძლებელია სხვანაირად კარგი გადავიდეთ ყოფითობაზე არ გინდა ეს პოლიტიკა ზოგისთვის ვანგრევთ ზოგისთვის ვაშენებთ მაგრამ მე არავარ ლომი ტიპიური თქვენ მითხარით გაიკვირვეთ კიდევაც ლომი არახარ ნამდვილადო თუმცა მინდა ვიყო არა როგორც გავიკენ 40-50 წლის ემოთ ერთგვარი ანგარიშია ხო კოსმოსის ეს მიმართ ხო ადამიანის ხო ასაკის კუთხით ხო ანუ რასაც დავთესავთ იგივეს მოვიმკით ხო ესეთი პრინციპია ესე გამოვიდა ხო თქვენი დასაუბრება ყველაფერი იწერება ჩემო კარგო აი ხა კომპიუტერი ძალიან კარგი მომენტია რომ გვაქვს ადრე უფრო ზნელი ასახსნელი იყო. კომპიუტერში თქვენ გაქვთ მეხსიერება, სადაც რაც გინდათ იმას ჩაწერთ, ხო? კოსმოსი აქვს თავისი მეხსიერება, დიდი კოსმური კომპიუტერი. რასაც თქვენ ფიქრობთ, ამბობთ, აკეთებთ, ყველაფერი ეს იწერება კოსმურ კომპიუტერში, რომელიც უკან ბუმერანგით გიბრუნდებთ, გუგიბრუნებთ ამათ. ამიტომ, რასაც მოიმკი, ხო? ეს არის ის, რაც დათესე წინა პერიოდში, მიზეს შედეგობრივი კავშირი მოქმედებს. არ გეგონოთ, რომ თქვენ ახლა ცუდი რამე ფიქრეთ, ვიღაცა შეაგინეთ და შეაგინა და ვინ იცის? სამყარო მიცის. ის კი არა იმთავე რომ მევიცოდე. მაშინ როგორ აღიხსნით აი ცხოვრებისეულ მაგალითებს, როდესაც თითქოს არც ისე კეთილი, არც ისე ჰუმანური თითქოს დაუმსახურებლად კარგად. კი ბატონო, კარგი კითხვა მორიელის, ამიტომ მეკითხე. კარგია მორიელი, კარგი. ვაფასებ, კი ბატონო, აქ ახლა ცოტა დიდი თემაა, მაგრამ მინდა ერთი რამ ვითხრა. კარგი, ტალენტებოდიში უნდა შეგაწყვეტინოთ, ცოტა ხნით. პასუხს დაველოდებით კურიერის მოკლე ანონსის შემდეგ. საათის ხმამეს მისტიკზიკის კურიერის მოკლე გამოშვა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მოკლე დღის მთავარი თემების შესახებ. საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი პარლამენტის თავმჯდომარეს პასუხობს. გიორგი კვერენჩხლაძის ბრიფინგი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში რამდენიმე წუთში დაიწყება. შეგახსენებთ, გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტს მიმართა და უახლოეს ხდომაზე პრეზიდენტის გამოსვლის ორგანიზების მოწოდებით მიმართა. ქვეყნის პირველი პირის შეთავაზებაზე განმარტება პარლამენტის თავმჯდომარემ საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. დავით სუფაშვილი მზად არის ნებისმიერ დროს უმასპინძლოს გიორგი მარგველაშვილს, თუმცა პლენარულ სხდომაზე პრეზიდენტის გამოსვლას კანონი არეგულირებს, აცხადებს უსუფაშვილი. მე პირადად როგორც პარლამენტის თავმჯდომარე დღეს ვემზად ვარ უმასპინძლოს საქართველოს პრეზიდენტს პარლამენტის შენობაში და ვისაუბროთ ამ თემაზე, რაც შეეხება საქართველოს პარლამენტს, ანუ პარლამენტის პლენარულ სხდომას. აქ კონსტიტუციით და კანონით დადგენილია ძალიან კონკრეტული პროცედურები და მექანიზმები და მე ვისურვებდი, რომ სწორედ ამ მექანიზმებით და კონკრეტული პროცედურების მიხედვით მოხდეს ყველა შემოთავაზებაც და გადაწყვეტილების მიღებაც. საქართველოს პრეზიდენტს ნებისმიერ დროს, რა თქმა უნდა, პარლამენტში შენობაში მოსვლა შეუძლია, რაც შეეხება პლენარულ სხდომაზე პრეზიდენტის გამოსვლას თუ მთავრობის წევრის და ასე შემდეგ. ეს კანონითაა დარეგულირებული, ეს არაა ჩვენს ნებასურვილზე დამოკიდებული. ამ წუთებში კი პარლამენტის თავმჯდომარესთან კონსულტაციებს მართავს ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე ირაკლი ჩიქოვანს შეხვედრის წინ კომენტარი არ გაუკეთებია. დეტალები სავარაუდოდ შეხვედრის შემდეგ გაირკვევა. თავდაცვის სამინისტროს დაკავებული მაღალჩინოსნების ადვოკატები პოლიტიკოსებს მათი დაცვის ქვეშ მყოფების უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევაში ადანაშაულებენ. მათი უკმაყოფილების ერთ-ერთი ადრესატი უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძეა, რომელმაც გრიფირებული საქმის დეტალებზე ილაპარაკა. ადვოკატები აცხადებენ, რომ იმ პირობებში, როცა მათ როგორც პროცესის ერთ-ერთ მხარეს არ ეძლევათ მტკიცებულებების გაცნობის საშუალება, საიდუმლო დოკუმენტებზე წვდომა რომელიმე პოლიტიკოსს არ უნდა ქონდეს. ადვოკატების მტკიცებით მათ პროკურატურა არათანაბარ პირობებში აყენებს, რადგან ამ დრომდე არაძლევენ საქმის მასალების ასლებს და შესაბამისად მათ საქმის შესწავლის და 11 დეკემბერს დანიშნული პროცესისთვის მომზადების საშუალება არ ეძლევათ. დღეს მთავარი თემების ანონსით 2 საათზე დაუბრუნდებით დროებით.
Кен мохводит су схва функциистуис, магали интеллектуалური потенциалистуис, უკვე ღმერთებთან салапаракот, да расрулებთ, ан верасрулებთ амиссиас. Раг мохтеба, ичებით. Имас ак пулит, сахлис, თქვენ араფერი არ არის. Ის წარმატებული ქურდია და მე დაჩაგრული. Потому что ман თავისი დია. ეს არის ცხოვრება. Ман космеორე миссияში ასრულა, თქვენ კიდე არასრულებთ სათანადოდ, ჩემ კაიტო მეცხრე კლასის პროგრამა გაცილებით რთული შესასრულებელია. Авито мак ту арекна адамიანს ორმაგი ძალისმევა ნების კუფა. Ак схванаират ам программас ვერ დაძლებს. Да убравле შემთხვევაში, ай დაუშვათ ადამიანს მეცხრე კლასშია, ხო მოიყვანა სამ, მას უნდა უკან მერვეში. Унда матреури самқаро да мас ეუბნებიან, შენ უკვე უნდა გაიცნოს სულიერ სამყაროს. Ар გინდა ისჯები? Да გამოსწორება როგორ ხდება ამ ქურდის? Გამოსწორება, თანდათან, ну гешენია, დიო, მაგას თავისი მექანიზმი აქვს, როდესაც იგი ნელ-ნელა შემდეგ ცხოვრებაში ეს ქურდობის ელემენტი უკვე ნაკლებათა ინტერესებს. Ის მოვა სხვა პროგრამის შესასრულებლად. Ეხთე და ეს ამიტომ კოსმოსში არის ეს სისტემა, როგორც გვაქვს ჩვენ სკოლის. აი ჩვენი ხამცხრობაში ვართ ეს. ეს რამის განაპირობებს შემდეგ ცხოვრებაში რა ვიქნებით თუ რადიკალურად შეიძლება სხვა სხვა იყოს. განაპირობებს იმდენად რამდენადაც შენ ეხლავე იკრებ, შენი საქციელით, მოქმედებით, სიტყვებით გარკვეულ ენერგიულ მუხტს, რომელსაც აგზავნის სამყაროში და რომელიც აუცილებლად დაგიბრუნდება, არა მარტო ამ ცხოვრებაში, შემდეგ შენ ინკარნაციაშიც კი. შენ აგროვებ პოტენციალს, ეხლავე ბოროტების გზით მედიხარ, ესე იგი ბოროტების ენერგია დაგიბრუნდება, დადებითი გაქვს მეტი, დადებითი როგორც ხოლმე მაგას მნიშვნელობა აქვს, მაგას ვიძახი. ანუ შენ გაქვს კორექციის საშუალება, ადამიანი ისე კი არა, რომ მოვიდა და მარტო რაც უწერია ის არის. არა, გეძლევა თავისუფალი არჩევანი, რითიც შენ შეგძლია შენი ცნობიერებიდან გამომდინარე ნების კუფის ჩარტვით, კორექციის შეტანა შენს ხასიათში და ასევე შენს ბედნიერებაში. უბრალოდ ეს იყო ჩემი შეკითხვაც, რაზეც უბრალოდ ახლა ისაუბრეთ, რომ თუ თქვა კოსმოსი მართავს ასე თუ ისე ჩვენს ნიშნებს და შესაბამისად ჩვენი ნიშნებიდან გამომდინარე ჩვენი ხასიათი, ხო? ჩვენ მაინც ჩვენ თვითონ წერთ ჩვენს ცხოვრებას და ბედს და უფრო ნაკლებად ხვდებით დამოკიდებული კოსმოსში. შენ და გარკვეული ჩარჩოები იქიდან ვერ გამო ხვალ ის შენ გიწერია და იქ ხარ, მაგრამ იმ ჩარჩოებში საკმაოდ დიდი ლუფტი გაქვს და იქ ხარ თავისუფალი არჩევანი გაქვს. ანუ რატო ვეუბნები მე მაგათად ქალწულებს, რომ ნუ ხარ ზედმეტად კრიტიკულები. პირდაპირ შუბში ნუ მეახლით ადამიანს წრელმანებზე ჩაძიებით, ეს თქვენი მინუსია, დაუშვათ ხო? რატო ვეუბნები მორიელს, ნუ იმახსოვრებ წენას, სარკასტულად ნუ უკმენთ ადამიანს, ეს უარყოფითი ენერგიებია, რომელიც უკან უბრუნდება მას. რატო ვეუბნები სასწორს მაგალითად, რომ გაორება დაიოკეთ და ისწავლეთ სტრაფი პრაგმატული არჩევანის გაკეთება, ხო? რატო ეს ის უარყოფითია, რომელსაც იგი იკრებს და მეორე უკან უბრუნდება და პრობლემის უქმნის იღბალში, ხო? ანუ თქვენ ხართ, მე მაგალითად გაძლევთ მე ხო არ გაიძულებთ რა იმის. ასტროლოგი გაძლევთ რეკომენდაციას. გიხსნით რა არის უარყოფითი, რითიც თქვენ არ უნდა ემსახუროთ უარყოფით ძალებს და ამით არ გაიბუჭოთ იღბალი, მაგრამ არჩევანს გიტოვებ თავისუფალს თქვენ. დანარჩენი თქვენზეა, თქვენ ამას შეასრულებთ თუ არა. ანუ თქო ჩემი გასაკვირელი უარყოფითი თვისებები რაც გაქვს. ზოგი მაგალითად დეპრესიულია, დეპრესიიდან უნდა გამოვიდეს. მეუბნება რით და მე ვეკითხები რამე გააკეთეთ ამისთვის? არა, აბა როგორ არა? კი ბატონო, აგერ ბატონო, არის ეკლესია, არის გამოლოცვები, არის ფსიქოლოგები, არის ბუნებასთან კონტაქტი, არის ვარჯიშები, სპორტული ღონისძიებები, ათასი სხვა რამ, რომელიც ხელს უწყობს დეპრესიიდან გამოსვლას. როცა ადამიანი არ ფსარაკეთებს, როგორ შეეცვლება მას რა კორექციას მოაქვს? აი, რეპრესია შუაში. და აი, რა საშუალება არსებობს მაშინ მათთვის, ვინც გადავიდა 40 და 50 წელს, არის კრიტიკული პერიოდი და თუნდაც ისე ვინ პარტნიორთან ერთად, ისე ვინ ზოდიაქოთი, რომელიც ამდენი წელი ცხოვრობდა, ხო, რომ ისე ყოველ ჰარმონიული აი, ვეშინა თქვა, ყველაფერი კარგად იქნება. უმთავრესი ძალიან შორია ჩემთვის. თქვა, ჩემო კარგო, უმთავრესი არის რა, ეს უნივერსალური მეთოდია ყველასთვის, ხო? რა, კომპრომისების პოვნა, ვინც არ უნდა იყოს და ზომიერების წერტილის არ დაკარგვა. როგორც კი ადამიანი კარგავს ზომიერებას ურთიერთობებში, ხო? აი თუ გენა ჭამასმა, ზედმეტ შეჭამ ცუდია, სულ არ ჭამ ისევ ცუდია.
ზომიერება ყველაფერში საჭირო. შეძლებს ზომიერების პოვნას ურთიერთობებში ხო კარგი. თუ არა, ენერგეტიკულად გზნობ რომ ეს შენი პარტნიორი არ არის, ან ვამპირია, ან პრობლემა გაქვს სერიოზული და ის თრგუნავ შენ თვითგამოვლენას. 40 წამდე ამას ვიტანდი და უშვათ. მე რა მოხდა? ნუ როგორც არის, ანუ არ მთქუნავდა ეს ვამპირობა და უშვათ. მე არ ვსაუბრობ კონკრეტულად. არ გათევავი მაგასქვია, მაგრამ რაღაც უნდა შეცვალო რა. თქვა ხო ბძანეთ რომ 40 წლის შემდეგ რაღაცები იცვლება, მაგრამ პარტნიორში ციცვლება, ჩემო კარგო, მარტო შენში ხო არა, იმაში ციცვლება, ამიტომ შენ ისიც მოგწონს, რაც იმაში იცვლება. შეიძლება უფრო სოლიდური ხდება, გესმის, უფრო კომპრომისული ხდება. იმიტომ რომ ადამიანმა გამოიარა ტკივილი 40 წლამდე და ტკივილი ბევრ რამე სასწავლის, ტკივილი დიდი სკოლაა. ჩემო კარგებო, ის არასდროს არ გავიწყდება. ამიტომ კიდე ერთხელ გეუბნები, 40-ის მერე ოჯახი წესით უფრო სტაბილური უნდა ხდებოდეს. თუ 40-ის მერე ოჯახი იშლება, ესე იგი იმ ხალხმა ვერაფერი ვერ გაიგო, ვერაფერი ვერ ისწავლა ამ ხნის განმავლობაში. და ამიტომ უნდა დაისაჯონ და ოჯახი უნდა დაიშალოს. ეს მაინტერესებს. განწყობის თეორია. აი მე მაგალითად რაღაც რამ ჩემი პატარა გამოცდილებით ამისი მჯერა რომ რის მიმართაც როგორ ვარ განწყობილი, აბსოლუტურად ის მოვლენები ისე ვითარდება. დიახ. შიშის თვალსაზრისით, წინათგრძნობის თვალსაზრისით. მოლოდინი. მოლოდინი. ქვეცნობიერი თუნდაც არა მხოლოდ რაღაცა გაცნობიერებული. თქვენ როგორ უყურებთ ამ თეორიას? კარგად უყურებ, ჯერ ერთი ჩვენმა დიდმა წინაპარმა დიმიტრი უზნაძემ დიდი ინფორმაცია მოგცა ამის შესახებ, განწყობის უფრო მეტის დიმიტრიმდე 2000 წლით ადრე იოგა სისტემაში და ინდურ ასე ვთქვათ ფილოსოფიაში იყო განწყობის თეორიაზე უზარმაზარი ტრაქტატები დაწერილი. ეს ნამდვილად ესეა და შენ ახლა გველის წელიწადში ხარ დაბადებული, ჩემო კარგო, გველი ყველაზე ინტუიციური ნიშანია. წინათგრძნობის საოცარი უნარი აქვს და აქედან გამომდინარე შენ ატყვილა არ სწავლ ამ კითხვას, შენთვის ეს ძალიან აქტუალურია. მე ყველას თხოვ რაიმე საკითხია, მოლაპარაკება, ურთიერთობა, მაქსიმალურად ეცადეთ, განეწყოთ დადებითად. გაუშვით სამყაროში დადებითი ენერგია, ისეთი საქმე, რომელსაც არ შეიძლება არ გჯერ, ან არ უნდა გამოსულიყო. გამოგივათ, განწყობამ შეცვალა რადიკალურად, კოსმოსმა დაინახა, რომ თქვენ მუშაობთ საკუთარ თავზე, განეწყვეთ დადებითად და მოდის დადებითი ენერგია, გაცილებით უკეთესი. ანუ ეს იგივეა, ხო განცამ რაც თქვა და თქვენ რაც ახსენით, რომ ხდება ნათქვამის ან გაფიქრებულის რეალიზება. აი ყოველას ქონია დედებს ამის გამოცდილება, რომ ერთხელ ცხოვრებაში რომ გვიცრუია ვითომ რომ მე ბავშვი ავად ვერ მომდივარ, აუცილებლად ის ბავშვი ავად. უმრავლეს შემთხვევაში, კი. ამიტომ რომ აზრებს აზრებს ჩემო კარგო აქვს მატერიალიზაციის უნარი. ამიტომ აკონტროლეთ ყველას ვეუბნები თქვენი აზრები. ტყუილა ნუ ისვრით. რაღაც ტყუილ შეიძლება იტყვი ვითომ გულ ტყუილო ტყუილო. საპირველი აზრია პირველი. თქვენ წარმოიდგინეთ თავის დროზე ამერიკელებმა ჩაატარეს სერიოზული ექსპერიმენტი. იოგები მოიწვიეს, სტუდიაში იყო სხვა ეს ექსპერიმენტი. იოგებმა აზრის ძალით აი უზარმაზარი კონდატ ესეთი ბიდონები არქვა ესე მაშინ უწყლით სავსე, აი ეს ბიდონები გადაწიეს რამდენიმე მეტრზე. ტელეკინეზის ესე იგი რამხელა აზრის მეშვეობით, ხო? და ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ შეიძლება იმისგან განსხვავებით არაცნობიერად აკეთებთ ამას, მაგრამ კონცენტრული აზრის ძალა ძალიან მოგვანდებს თქვენს ნერვულ სისტემაზე და ცხოვრებაზე. ეწურება და ბოლო კითხვა იქნება ესეთი, რომ გვეტყვით ვისი წელი მოდის და რაფერი იქნება აქტუალური. კი, კი, რასაკვირველია. ცოტა გადარჩა ახალ წლამდე. ჩინური ასტროლოგიით მოდის თხის წელიწადი. ხა, თხას ისე. იაპონურით მოდის ცხვარი, ამიტომ არ შეგეშინეთ, არ გაგიკვირდეთ ქართველებში, მეტომეტეს არის და არ მარტო ქართველებში, არ თურმე აღმოსავლეში წესია ორ-ორი სახელწოდება. გვაქვს ცხაც არის და ცხვარი. ცხაც არის და ცხვარიც, ამიტომ არ გეგონოთ რომ ეს სხვადასხვაა, ერთი და იგივეა. ხო. ეხლა ფერი ძალიან მნიშვნელოვანია, ის მოდის არასწორი ინფორმაცია რუსეთიდან, მინდა გითხრათ, ისე როგორც შარშან. რატომღაც, იმიტომ რომ ნუმეროლოგები აკეთებენ სახალხო პროგნოზებს და ასტროლოგები ნაკლებად და ამიტომ ეს იწვევს ასეთ პრობლემებს. ნუმეროლოგებმა არიციან პრინციპები ასტროლოგიური, ამიტომ ისე გვიცხადებენ ზოგიერთში წავიკითხე უკვე რომ ლურჯი, არავითარი ლურჯი ფერი, ისე მოდის მწვანე ფერის თხა, ძირითადი პრევალირებადი ფერი არის მწვანე. მაგრამ ლურჯი ერთ-ერთი ფერია წლისა, ოღონდ არა დომინანტური, ძირითადად არის მწვანე ფერი. გასაგებია, ესე იგი ახალ წელს მე ტრანსფერს ხო ხან გოჭი მომყავს, ხან მამალი, დრაკონი ვერ ვიშოვე უბრალოდ, დრაკონის წელი იყო და ვერ ვიშოვე. წილები არის მე. წილები და 24 უნდა მოვიმარაგოთ საახალწლო. მომეს. რეკლამის შემდეგ დღის მაკიაჟის მასტერკლასი. მადლობა ბატონო მიშა.